გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ ცხოველების ხმებს და წავიდა. ესეთი არ ყოფილა მე მგონი. სასაცილოა მესამეზე. გაიღვიძეთ ხალხნო, ყველამ გაიღვიძეთ. მეორეზე მიუყვარს სხვადასხვა მამლის ხმა სოფელში. რა ვიცი მერვეზე. მეოთხეზე. კვაკ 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 კვაკ. არ ვიცი რომელზე დავაყენოთ. მეხუთეზე იყოს. მეექვსეზე. რატომ ეცინება არ ვიცი მეშვიდეს. რა საყვარელია მეცხრეზე. და პირველზე? პირველზე იყოს კაი, ბევრი ლაიქები, კომენტარები და გამიზიარეთ. რა თქმა უნდა, კომენტარებში სტიკერები არ დაგავიწყდეს, რომ ჩაყარო და გამომიწერე. პაკა.